მოგესალმებით, გავერთე ჩვენ სარაჩოლებრი სტუმართან საუბარში, რომ კინაღამ ეთერი ასე ვთქვათ გადაოფარე. ბატონო გიორგი კეპაშვილი, მეფუტკრეთა გილდიის თავმჯდომარე არის ჩვენი დღევანდელი სტუმარი. მე ყოველთვის რაღაც ისეთ ოპტიმისტურ ნოტაზე ვიწყებ ხოლმე ჩემს სტუმრებთან შეხვედრას. დღეს ნამეტენავად სასიხარულოდ საქმე არ გვაქვს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრობლემა არის დაგროვილი მეფუტკრეობაში და ვინ თუ არა ბატონი გიორგი გავცემს იმ კითხვებზე პასუხს, რომელიც მე პირადად როგორც თაფლის მომხმარებელს ძალიან ამწუთებს. მესაუბრებოდა სწორედ ბატონი გიორგი იმაზე, რომ რადგან მე ვარ დიაბეტით დაავადებული, რამდენად საინტერესოა ჩემთვის მოვიხმარდე თაფლს და რას ბატონო გიორგი ძის ფუტკრის დედოს, სადედერ ძეს. ეს წამიემი ისეთ და ლაბორატორიდან მოვდივარ ჩემი დაავადების გამო და სწორედ ახლა ჩვენ ამ და ბევრ საინტერესო თემაზე, რაც დაკავშირებულია ამ უნიკალურ პროდუქტთან, როგორც თაფლე, ვისაუბრებთ ბატონ გიორგი. ბატონ გიორგი, მოგესალმებით პირველ რიგში და ჩვენ სანამ ეთერში შემოვიდოდით, ბევრი ვისაუბრეთ იმაზე, რომ პრობლემები დაგროვდა მეფუტკრეობაში, რომ არსებობს მოპოვება თაფლის, არსებობს მისი გადამუშავება, მისი შემდეგ ასაყიდად მომზადება. ამ გზაზე, აი ამ გზაზე, ვიდრე ფუტკარი აიღებდეს თავისი ნექტრი, თქვათ, ბალახიდან და ყვავილიდან თავისი საჭირო საკვებს და მერე გადაამუშავებდეს თაფლად, სანამ ეს თაფლი ჩვენამდე მოვა, მოდი უთხრათ მაყურებელს, რა გზას გადის ეს პროდუქტი, როგორ ხდება ის სასარგებლო ან პირიქით საზიანო და რა შეიძლება აი ამ საკმაოდ რთულ გზაზე ჩვენ და ფუტკრებს. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, ქალბატონო ანა. მიესალმები თქვენს მსმენელს. ვიდრე ჩვენ გავაგრძელებდით საუბარს სხვადასხვა საკითხებზე, რაც დაკავშირებულია ფუტკრების განვითარებას საქართველოში, მინდოდა საზოგადოებისთვის გამეცნო არა პრობლემები, არამედ ის ძირითადი შემადგენელი ნაწილები, რომელიც, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფს ფუტკრების პროდუქტების წარმოებას საქართველოში, მის შემდგომ გადამუშავებას ან და დამუშავებას და შემდგომ მის რეალიზაციას. როგორც წესი, მეფუტკრეობა, ასე ვთქვათ, ჩვენ ასე ვყოფთ ყოველ შემთხვევაში და ასეც არის მეფუტკრე საზოგადოებაში, რომლების დაკავებულები არიან ადამიანები, ასე ვთქვათ, მეცნიერებით, და ყოფილი არის ორ ნაწილად. ერთი ნაწილი არის მეფუტკრების პროდუქტების პირველადი წარმოება, სადაც არიან დაკავებული თვითონ მეფუტკრეები სხვადასხვა, ასე ვთქვათ, დონის და ცოდნის ხარისხის, და მეორე ნაწილი არის ეს წარმოება, სადაც ხდება მეფუტკრების პროდუქტების დამუშავება ან და გადამუშავება. როდესაც ჩვენ საუბრობთ პირველად წარმოებაზე, მე თქვენს როცა გაგიცანით ხოლმე, მაშინ გავიგე, რომ მე მეგონა თაფს როგორც კი ფუტკარი გამოიმუშავებს და ჩამოასხამენ, მორჩა ის მიდის გაყიდვა, ეს დამუშავება, გადამუშავება წარმოდგენა არ ქონდა, რომ თაფსაც ისევე ჭირდება, მაგალითად როგორც მე მჭირდება რძეში. ჩვენ ვიცით, რომ და მეფუტკრე საზოგადოების ბევრმა წევრმა იცის, რომ ერთადერთი პროდუქტი მსოფლიოში, რასაც ქვია თაფლი, ან მეფუტკრეების სხვა პროდუქტები, ის ინჯება აი 38 პარამეტრზე თაფლი. 38 პარამეტრზე. დიახ, ამიტომ ეს არის კარტოფილი. რამდენიმე მაინც ჩამოგვითვალეთ ბატონო. დიახ, ჩამოვთვლი, რა თქმა უნდა. ეს არ არის არც კარტოფილი, არც ძეხვი, ან არაჟანი, ან ყველი. ეს არის თაფლი, რომელსაც ძალიან დიდი ყურადღება ექცევა მის, ასე ვთქვათ, ხარისხს და სისუფთავეს. ნატურალური თაფლი ეს არ ნიშნავს იმას, რომ ის აუცილებლად უნდა იყოს სუფთა. სუფთა მემხედველობაში მაქვს, როდესაც საუბარი არის ანტიბიოტიკების ან პესტიციდების ნარჩენების არსებობას ამ პროდუქტში, ან რომელში ან ფუტკარი იღებს მცენარეებიდან. რა თქმა უნდა, ან და იძენს, როდესაც ხდება პესტიციდების, გერბიციდების და ანტიბიოტიკების გამოყენება. ერთ შემთხვევაში მიმართული არის, როდესაც უნდა გადავარჩინოთ ჩვენ ხეხილი, რომელიც არის, ასე ვთქვათ, ნექტრის მომცემი ან და სხვა,
და მეორეს მხრივ გადავარჩინოთ ფუტკარი, რომელსაც ასე თქვა აქვს სხვადასხვა დაავადებები. ამ შემთხვევაში გამოიყენება პესტიციდები და პესტიციდები და გერბიციდები, მეორე შემთხვევაში გამოიყენება ანტიბიოტიკების სხვადასხვა ჯგუფის პრეპარატები. რაც შეეხება და მე მინდა აღნიშნო, რომ 2012 წლის ნოემბრიდან საქართველოში მიმდინარეობს ამ დარგში მონიტორინგი, რომელმაც უნდა უზრუნველყოს პირველად წარმოებაში სტანდარტების შესაბამისი ნედლეულის წარმოება, რომელიც თავისთავად უზრუნველყოფს ასოცირების ხელშეკრულების, ასე ვთქვათ, იმ ნაწილში, რასაც ქვია ცხოველური წარმოშობის პროდუქტებიდან თაფლის ექსპორტი ევროკავშირის ქვეყნებში. მის, ასე ვთქვათ, ეს პატატინა ფუტკარი ცხოველია? და მიეკუთვნება ამ ჯგუფს. ბიოლოგიურ დაავადებებს იტევს, რაც გავრცელებული იყო ბიოლოგიურ არსებაში. არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მეცნიერებმა ასე გადაწყვიტეს უკვე ბევრი წლებია და ჩვენ გვაქვს საქმე, როდესაც საუბრობთ თაფლზე, ცხოველური წარმოშობის პროდუქტთან. ამიტომ მას აქვს მინიჭებული როგორც ყველა პროდუქტს კოდი. ის არის მოთხოვნები, ასე ვთქვათ, პირველად წარმოებასთან დაკავშირებულ საკითხებთან, როგორ უნდა მოეწყოს, ასე ვთქვათ, საფუტკრე მეურნეობა, რა უნდა იცოდეს, რა არ უნდა გააკეთოს და ასე შემდეგ. ბატონო გიორგი, თქვენ, მე ვარ მოწმე იმის, რომ ძალიან ბევრს იბრძვით და თქვენ ერთ ორგანიზაციაში ვართ გაეწენებული სავაჭრო პალატაში და ბევრჯერ მომისმენია თქვენი გამოსვლა. ნანახი მაქვს სახელმძღვანელო, რომელიც თქვენ გააკეთეთ ბატონ ჯიბლაძესთან, გვარით ვარ მეშლება. ჯიბლაძესთან ერთად, ეჯიბლაძე, ბატონი ალექსანდრე ეჯიბლაძე, ხო? ანუ თქვენ მუშაობთ სახელმძღვანელოზე, კანონ პროექტებზე, კანონში შესატან ცვლილებებზე, ძალიან აქტიური, ასე ვთქვათ, ასოციაცია ხართ, ერთ-ერთი აქტიური, ვისაც კი მე ვიცნობ სოფლის მეურნეობაში, რომელიც ნამდვილად აი ამ დარგის გაჯანსაღებაზე ბევრს აკეთებს. თქვენ თვითონ ხართ მეფუტკრე თუ მხოლოდ ასოციაციას უძღვებით? და მე ვიცი თქვენი ქარხანა, ვიცი როგორ უნიკალური პროდუქტების შექმნით, მარტო ვიზუალი რა დღის თქვენი პროდუქტების, მე ყველა გამოფენაზე ხედავ თქვენ ამ თქვენი ვიზუალით, ძალიან ძალიან შთამბეჭდავია თქვენ, როგორც გაქვთ ეს ჩამოსმული კილებში, როგორ აკეთებთ კარედებს, ამ კარედებზე როგორ არის ჩამომწკრივებული ეს თქვენი ლამაზი, აი ეს ყველაფერი თქვენ როგორც ასოციაციის თავმჯდომარეს გენდათ რომ ტირაჟირებადი იყოს და სხვებსაც ცხადია ასწავლით, თუ თქვენ საკუთარ კომპანიაზეც? არა, რა თქმა უნდა, ჩვენი გილდია, მე ვისარგებლებთ ეთერით და საზოგადოებას გავასწრებ კიდევ ერთხელ და ასე ვთქვათ, წარმოვადგენ. როგორ ქვია მეფუტკრეთა გილდია? ეს არის საქართველოს მეფუტკრეთა გილდია, მე გახლავართ გამგეობის თავმჯდომარე. ჩვენი გილდიის დამფუძნებლები, წევრები არიან ორგანიზაციები, როგორიც არის მაგალითად საქართველოს სავაჭრო-სამრეწველო პალატა, როგორიც არის საქართველოში აკრედიტებული და ევროპაში აკრედიტებული ლაბორატორია, რომელიც ასქია მულტიტესტი, ბატონ ლევანი, რომელიც ასე ვთქვათ, მინდა შევახუთხრა ამ ადამიანებს, რომლებიც დაკავებულები არიან პირველად წარმოებაში და შემდგომ მის გადამუშავებაში, თუ ასეთი არსებობენ, რომ ეს ორგანიზაცია ძალიან კვალიფიციროდ იკვლევს მეფუტკრეობის პროდუქტებს, ყველა შეჯიბრებს და ლაბორატორიულად, რა თქმა უნდა, მულტიტესტი. და ამას მისი პარტნიორი ხშირად მიმართავენ მულტიტესტს. დიახ, და ის არა მარტო მეფუტკრეობის პროდუქტებს, არამედ ძალიან ფართო სპექტრი არის, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფენ, ასე ვთქვათ, კვლევებს. მისი პარტნიორი არის საფრანგეთში ერთ-ერთი ძლიერი ფირმა და ის ნაწილი, რომელიც ვთქვათ, არ შეუძლია სხვადასხვა მიზეზების გამო, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ისეთი პროცესი, მისი მეთოდების დანერგვა, ის იკვლევს ევროპაში და ასე ვთქვათ, უზრუნველყოფს ეს ეს შეკვეთას ორი გზით. ერთი, როდესაც მულტიტესტი წყვეტს საკითხებს და თუ აღმოჩნდება, რომ რაღაცა ვერა, ეს მიდის დაჩით საფრანგეთში. მე მიცი, რომ თქვენ იბრძოლეთ აზერბაიჯანში გასულიყო ჩვენი თაფლი, თქვენ იბრძოლეთ ევროპაში მოხვედრილიყო ჩვენი თაფლი. რა ბედი ეწი ახლა რა მდგომარეობა გვაქვს მართლაცაში? დიახ, თუ ნებას მომცემთ, მე პირველ საკითხზე დავასრულებ და მე მოგახსენებთ ამ შეკითხვას.
რაც შეეხება ჩვენს значит აქტივობას ზუსტად ერთ-ერთი დამფუძნებელი არის ქალბატონი ვენერა სტეფანიშვილი, ერთ-ერთი დამფუძნებელი არის ორგანიზაცია რომელიც დაკავებული არის ხელოვნური დედაფუტკრის ხელოვნური განაყოფიერებით და ქმნის ახლა სასწავლო ცენტრს. ანუ არსებობს ფუტკრის ხელოვნური განაყოფიერებაც. რა თქმა უნდა, რომელიც პირველი არის საქართველოში და მისი პრეზენტაცია მოხდა რამოდენიმე ორი წლის წინ თუ არ ვცდები და სხვადასხვა მიზეზების გამო ეს ემსახურება ბატონო გიორგი ემსახურება მშ უკეთესი ჯიში გამოვიყვანოთ. არა, ეს ემსახურება იმას, რომ ქართული ფუტკარი მოგეხსენებათ, რომ კომუნისტური წყობის პერიოდში იგზავნებდა 50 ქვეყანაზე მეტ ევროპის ქვეყნებში ადგილობრივი პოპულაციის გაუმჯობესების მიზნით. ის ძალიან პოპულარული არის დღესაც ქართული ფუტკარი, მაგრამ სამწუხაროდ საკანონმდებლო ბაზა ვერ გვაძლევს ჩვენს საშუალებას. ერთი საქილი კუამბავი, რომ ცოტა ქურდობა უყვარს ქართულ ფუტკარს, ხო, განსხვავებით სოფლის სხვადასხვა ფუტკრებისგან. წავა და სკაშის კიდე მოიპარავს თაფს, ხო? არა, ნუ იქ თავდასხმები ხდება ხოლმე, მე არ ვარ მეფუტკრე, მე ამას ყოველთვის ვიძახი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე არ ვიცნობ მეფუტკრეობას კარგად და მეფუტკრეობის პროდუქტებს და მის შემდგომ გადამუშავებას. მე პროფესიით ტექნოლოგი ვარ და ასე ვთქვათ, მაქვს ძალიან დიდი გამოცდილება, რა არის თაფლი, რა როგორ უნდა წავიკითხოთ ჩვენ კლევის ოქმები და როგორ უნდა გადავამუშავოთ ან დავამუშავოთ ესა თუ ის მეფუტკრეობის პროდუქტი. რამოდენიმე 10-ათეული წელიწადის გამოცდილება. მე გავაგრძელებ კიდევ ერთხელ, ვიმეორებ, რომ როდესაც საუბარი არის ჩვენს ასე ვთქვათ გილდიის ასე ვთქვათ პატარა დამსახურებაზე, ვიახ ჩვენ განათლების სამინისტროსთან და პროფესიული განათლების ფონდთან ერთად ჩვენ დავწერეთ მეფუტკრეობის სწავლების სტანდარტები, რომლის საფუძველს ევროპამ ეს მოგვიწონა, ის არსებობს, დამტკიცებული არის და შემდგომი ნაბიჯი იყო ჩვენი ისევ ამ ორგანიზაციებთან ერთად და კვალიფიცირებულ ადამიანებთან ერთად, ასე ვთქვათ, ჩვენ შეუდექით, შევიმუშავეთ და უკვე მიღებული არის და უკვე მუშაობს პროგრამები, სწავლების პროგრამები, როგორც ფორმალურ განათლებაში, ასევე არაფორმალურ განათლებაში. ჩვენი სოფლის უნივერსიტეტი. არ ვიცი, არ ამგონია. რომელიმე პროფსასწავლებელი? იყენებს, რა თქმა უნდა, იმ 18-დან 8-ში ისწავლება. ჩვენ მასწავლებლების გადავამზადეთ ჩვენმა გილდიამ. ფათაშორის და ჩვენ დღესაც გვაქვს ეს ხომ არ მოხდა რა ჩვეულებრივი საგაკვირვებელი. არა, ეს მოხდა ჩვენი კომპანიის ერთ-ერთი დამფუძნებლის შენობაში ორთაჭალაში, მაგრამ ჩვენ დღეს ეს გვაქვს, ეს კურსები, კვალიფიკაციის ამაღლების ან სწავლების კურსები, სადაც ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ დუალურ სწავლებაზე, ეს თეორია და იქვე პრაქტიკა. ჩვენ გვაქვს საშუალება ასევე დუალური ასე ვთქვათ სისტემა გამოვიყენოთ, როდესაც საუბარი არის სკების ან ჩარჩოების ან სხვა ხის ინვენტარის წარმოებაზე. ეს არის ჩვენი კომპანიის ერთ-ერთი კომპანიის ბრიტის ბაზაზე. ჩვენ შეგვიძლია ასე ვთქვათ პრაქტიკა მივცეთ დამწყებ მეფუტკრეებს როგორც პირველად წარმოებაში, ასევე მის გადამუშავებაში, იმიტომ რომ ჩვენ იცით ანა რომ გვაქვს საწარმო, რომელიც დაკომპლექტებული არის ფანგული ტექნოლოგიური ხაზით და საწარმო ლაბორატორიით. ერთი წუთი დაგჭირდა რეკლამაში, რეკლამაზე გასვლამდე და ამიტომ მოდით რეკლამის შემდეგ ჩვენ დაუბრუნდეთ ინტერესს ევროპაში როგორ მოხდა, ყოფილი საბჭოთა კავშირის პლანს როგორ მოხდა თქვენი დამსახურების ქართული თაფლი და ამის შემდეგ ასე ვთქვათ კიდევ დაუბრუნდეთ სკების ამბავს, იმიტომ რომ მე ძალიან მაინტერესებს სკები, რომელიც თქვენთან კეთდება თქვენს ბაზაზე. პირადად მე მოწადინებული ვარ სულ ცოტა ერთი ოჯახი მაინც მყავდეს და მოუწოდე ყველა ახალ მეურნეს, რომ ერთი ოჯახი მაინც იყოლიონ, ისწავლონ ეს მართლა დიდებული საქმიანობა მეურნეობაში და ცოტათი ხელი შეუწყონ ქართული თაფლის ასე ვთქვათ გაჯანსაღებას და მის ასე ვთქვათ ევროპულ მომავალსაც, რატომაც არა. თქვენ აუცილებლად გექნებათ ქალბატონო ანა სკა ფუტკრის. აჰა, სკაც გამოვიმართ ხორე ასე ვთქვათ. არა. მადლობა. ნუ გიორგი, ახლა რას ვაგრძელებ ჩვენ, ახლა რეკლამა მიდის და ის არქის ეთერშია. გადაცემა ყველი ღვინო და ანა მიქაძესთან ერთად. რადიო იმედის ეთერშია. რეკლამა.
ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგიურ მთლიანად გადადის კატარაქტის ფემტოწამობრივი ლაზერით მკურნალობაზე. ოფთალმოლოგიური ინდუსტრიის ეს უკანასკნელი მიღწევა უზრუნველყოფს მაქსიმალური მხედველობის მიღებას რამდენიმე საათში. მხოლოდ ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. ტელეფონი 2-133-133. ისარგებლეთ ფინგა ბანკის ავტოსესხით და მარტივად მიიღეთ 25000 ლარამდე თანხა მეგობარი ავტომობილისაგან. შეავსეთ ონლაინ განაცხადი და 30 წუთში აიღეთ ფინკა ბანკის ავტოსესხი. დაგვირეკეთ ფიფქი 49 49. ეგ დათვალიერება გიწევთ? დაზღვეთ ავტომობილი მარტივად და სწრაფად PSP დაზღვევაში და მიიღეთ საჩუქრად ტეგ დათვალიერება ყოველგვარი დამატებითი ხარჯების და შეზღუდვების გარეშე. PSP ავტო დაზღვევა, ყველაზე კომფორტული ავტო დაზღვევა. დაზღვე შენი მოსავალი სტიქიური მოვლენებისგან. შეიძინე აგროდაზღვევა თბილისის ბანკის ნებისმიერ რეგიონალურ ფილიალში და გადაიხადე დაზღვევის ღირებულების 50 ან 30%. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 2-42-22-22. ლიზას და კოლინის სიყვარულის მხიარული თავგადასავალი თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში 17, 18 და 19 მაისს საბავშვო ბალეტის ამაო სიმღერის პრემიერა. 2-33-159 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. არასრული საათის სპონსორია ტეტესეპტი. დღის არხის ეთერშია გადაცემა ხველი, ღვინო და ანა მიკაძესთან ერთად. თერში, როგორც მითხრეს, მსმენელია. მე ვუსმენ ტელე რადიო მსმენელს კითხვას. გამარჯობა ჩვენ, მე თქვენ გადაცემას უსმენ თაბზეს შესახებ. ჩემი მეუღლე არის დიაბეტიანი. ეხლა მაინტერესებს, ესე იგი, საერთოდ მე გავომიგზავნე თიდან თაბლი 1 კილო და ეს არ შემიძლია რომ ჭამოთ, იმიტომ რომ ანტიბიოტიკები რაღაცების შემადგენლობა შედის გასაცდენდიო და ძალიან ძიმე შეკითხვა არის. ბოდიშ გიხდით? ბოდიშ გიხდით? მე ვერ გავცემ ამ კითხვაზე პასუხს, იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ ექიმები, მე ყველა ვარ ბატონი გიორგი მეფუძრეთა ასოციაცია. ეს არის სამედიცინო თემა და ამიტომ ვერანაირად ჩვენ რჩევას ვერ მოგცემთ. არა, ნუ შეიძლება ერთი რჩევა თუნდაც მომცემთ. ბატონი ის ისმენს ალბათ. დიახ, პირველ რიგში ეთაფლი უნდა იყოს ლაბორატორიაში შემოწმებული, რომ ის იყოს სუფთა, თავისუფალი ანტიბიოტიკების და პესტიციდებისგან. რაც შეეხება მკურნალობას, აუცილებელი არის, რა თქმა უნდა, ექიმი ექიმის დანიშნულებით. ასე იგი, ჩვენ ვაგზელებთ ახლა საუბარს, როგორ მოხვდა თქვენი ძალისხმევით ევროპის ბაზარზე ეთაფლი, მე მოწმევა როგორ მოხვდა აზერბაიჯანის ბაზარზე თქვენი ძალისხმევით და აი რა კეთდება ამ მიმართულებით. დიახ, ჩვენ ასე ვთქვათ 2011 წელში პირველად გააგზავნა ჩვენი დამფუძნებელი, ჩვენმა ერთ-ერთმა დამფუძნებელმა კომპანია ბრეტმა ევროპაში, ეს იყო 9 ტონა და გაგზავნილი იქნა ესტონეთში და ძალიან დიდი მოწონება მოიპოვა სკანდინავიის ქვეყნებში. ხოლო მეორე ექსპორტი ჩვენ განვახორციელეთ უკვე აზერბაიჯანში, ეს იყო მიახლოებით 5 ტონა და ასე ვთქვათ ის აღნიშნული არის როგორც ერთ-ერთი საუკეთესო პროდუქტი იმ თაფლებიდან რომელიც აზერბაიჯანში თაფლის მდინარეები ამ დროს. დიახ, მაგრამ მე მინდა გითხრათ რომ იქ ასე ვთქვათ ხარისხი, როდესაც საუბარია ქართულ თაფლზე, ისრებდა უკეთეს. იქ არის ძალიან დიდი რაოდენობა თაფლი ევროპული, ძალიან დიდი რაოდენობა არის ირანიდან და რუსეთიდან და რა თქმა უნდა უკრაინიდანაც. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ბატონო გიორგი სკანდალი რომ იყო ჯარმა რომ შეისყიდა დიდი რაოდენობით თაფლი რუსეთიდან და ამ დროს ქართული თაფლი არ იყიდება დახლებზე და ეძვირება ეგამბავი როგორ ხდება, აი ექსპორტი. არა მხოლოდ დახლებზე არ იყიდება, არამედ არ იყიდება გლეხის სახლიდანაც, იმიტომ რომ არსებობს ძალიან სერიოზული საკითხები, რომლის გადაწყვეტა აუცილებელი არის, შესაძლოა საუბარი გვაქვს ჩვენ ამ მეპუტკრების პროდუქტების, ასე ვთქვათ, კოლევებზე და ასე ვთქვათ პარტნიორის მოძიებაზე. რაც შეეხება ჯარის შეწყვეტას, ჩვენ ასე ვთქვათ, თქვენს ბრძანდებოდეთ მგონი იქ, შესაძლოა საბაჭო საბაჭო პალატა მოაწყო შეხვედრა
და იქ ასე ვთქვათ საუბარი იყო რუსულ თაფლზე, რომელიც იყო აკა ზესუმზირის, ეს არის ძალიან დაბალი კატეგორიის თაფლი და ზესუმზირის ყოველს ფუჭამს არ არის მაღალი კატეგორიის თაფლი. არა, რა თქმა უნდა, ეს არის მონოფლორული, ეს არ არის. მე ვიცნობ ისინი იყვნენ ჩემთან. მე მათ შემომთავაზეს, რომ ეს თაფლი მე შემეძინა და ასე ვთქვათ მე გადამოგუშევინა და გვიყიდა ევროპაში, მაგრამ მათ სხვა გზა ამოირჩიეს და ამოირჩიეს, რომ მიიღოთ მონაწილეობა და ვერ აღმოჩნდა, რომ ეს იყო უხარისხო. დიახ, დიახ, როდესაც საუბარი არის თაფლზე და ბიტუმეტის ჯარისთვის, იქ უნდა იყოს შესაბამისობაში მისი ხარისხი საქართველოში მოქმედ თაფლის ტექნიკური რეგლამენტის მოთხოვებისა. რა შეეხება ევროპაში ან სხვა ქვეყნებში, რა თქმა უნდა, ხდება ექსპორტი ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებში. რა თქმა უნდა, ინტერესი აქვს ძალიან დიდი ჩინეთშიც, დიდი ინტერესი აქვს ჩვენი თაფლების აღმოსავლეთის სხვა ქვეყნებში. არის ევროპაშიც, იმიტომ რომ კომპანია ბრეტმა მიიღო 8 ქვეყანაში ექსპოებზე მონაწილეობა წარმოადგენდა თავისი თაფლით, ეს საქართველოსთან თაფს წარმოადგენდა კომპანია ბრეტი და იქ 8 ქვეყანაში ჩვენ ყავდა მყიდველი, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ვერ ვუზრუნველყავით მისი ექსპორტი, იმიტომ რომ არსებობდა საქართველოში პრობლემები. ეს პრობლემები თითქმის ყველა გადაწყვეტილი არის მხოლოდ 2016 წლის დეკემბერში, ნოემბერში, 28 ნოემბერს თუ არ ვცდები მე, საქართველო მოხვდა მესამე ქვეყანათა სიაში, რომელსაც მიეცა უფლება თაფლის ექსპორტის განხორციელებისა ევროკავშირის წევრ ქვეყნებში. ძალიან გავიხარდა ყველა. კი, სასიხარულოა, რა თქმა უნდა, ჩვენც აღვნიშნეთ, რომ სასიხარულოა, მაგრამ სამწუხაროდ მინდა ასე ვთქვათ, აღვნიშნო, რომ დღემდე არ მომხდარა თაფლის ექსპორტის განხორციელება ევროკავშირის ქვეყნებში. გავიდა უკვე ასე ვთქვათ 2 წელი, თითქმის მალე 3 თვეში, 4 თვეში იქნება უკვე 3 წელი და ეს ცუდი ის არის ნიშანი. როდესაც რატომ ვერ მიდის? პირველი, როდესაც ჩვენ საუბრობთ, ანუ ყოტა მოიპოვეთ ევროპამ ზადარი შეგუშვას ჩვენი პროდუქტით საფრთხე, მაგრამ ყოლი არ ვიცი რა, როდის ეხისება ყოველს ევროპის ბაზარი, სავარაუდოდ ძალიან დიდი ხნის შემდეგ და თავს უკვე მოპოვებული აქვს და ვერ შეგვაქვს, რატომ? ვერ შეგვაქვს, იმიტომ რომ მე გადაცემის დასაწყისში აღვნიშნე, რომ 2012 წლის ნოემბრისთვის მიმდინარეობს მონიტორინგი. მონიტორინგის შედეგები პირდაპირ კავშირში არის თაფლის ექსპორტის განხორციელებასთან. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენ გვგონია ალბათ, რომ არავინ არიცის, რას ვაწარმოებთ ან რა ხარისხს ვაწარმოებთ. ეს ყველაფერი არის გამჭვირვალე, ყველა ხედავს, რომ ჩვენ პირველად წარმოებაში ვერ ვუზრუნველყავით ნედლეულის წარმოება შესაბამისი სტანდარტებისა, რომ მოხდეს მისი შემდგომი გადამუშავება. მე კიდევ ერთხელ გამომეორებ მაშინ მსმენელს, აი როგორ ხდება ჩემთან რძეში, თუ რძეს აქვს ანტიბიოტიკი ან თუ არის რაიმით დაბინძურებული დაავადებით ან თუნდაც სხვა ანტისანიტარული მოვლენით, ის რძე არ გამოდგება ჩემთვის წარმოებაში და ზუსტად ასეა თაფშიც. რა თქმა უნდა, და ამას ემატება კიდევ ის ფაქტი, რომ ის რამდენის აქვს ბატონო გიორგი ბოდიში რო გაგაწყვეტინეთ, რომ იმიტომ რომ მე მაგალითად ქარხნები ვიცი ყოლის ქვეყანაა, მაგრამ აი თაფლის ქარხნებიც არსებობს, თუნდაც მინი ქარხნები. იცით რა არის ქალბატონო ანა, მე მინდა კარგი შეკითხვა დამისვით, მე მინდოდა ამაზე გავამახვილებინა ყურადღება. ქალბატონო ანა, და მე მიმართავ საზოგადოებას, სასპეკუტრის საზოგადოებასაც და ზოგადად საზოგადოებას, მათ უნდა იცოდნენ, რომ როდესაც საუბარი არის თაფლის ასე ვთქვათ დამუშავება ან გადამუშავებაზე, აქ საჭიროა, რომ ვიღაცას, ეს იქნება იურიდიული პირი თუ ფიზიკური პირი, ჰქონდეს ინტელექტუალური საშუალება, მას უნდა ჰქონდეს ტექნოლოგიური ტექნიკური საშუალება, მას უნდა ჰქონდეს ტექნოლოგიები, მას უნდა ჰქონდეს კონტროლის მექანიზმი, რასაც ქვია საწარმო ლაბორატორია, და იცოდეს ამ კონტროლის მექანიზმის მართვის პრინციპები. მხოლოდ ამ შემთხვევაში შესაძლებელი არის ამა თუ იმ სტანდარტების მოთხოვნების დაკმაყოფილება. წინააღმდეგ შემთხვევაში სასაცილოა საუბარი წდება არავითარ წარმოებაზე, აქ არ შეიძლება საუბარი. მე სამწუხაროდ მინდა აღვნიშნო, როდესაც ჩვენ ავაშენეთ ეს ქარხანა,
კომბინატი უბრალოდ, იმიტომ რომ ჩვენ იქ ცვილსაც ვაწარმოებთ, შეგვიძლია ძმარსაც, ასე ვთქვათ, თაფლუჩსაც, სკეპსაც, თაფსაც, დინგელსაც და ასე შემდეგ. ეს არის კომბინატი, ხო? რომელმაც პირველი პროდუქცია გამოუშვა 2010 წლის 12 მაისს. თქვენი ტიპის ქარხანა მე არ მეგულება და ხო არ ვწდები. არ ვწდებით, მე მინდა ზუსტად თქვა, მე სამწუხაროდ მინდა აღნიშნო, რომ ასეთი კომბინატი არ არსებობს, რომელსაც შეიძლება ეს ხუთი კომპონენტი ჰქონდეს. რა თქმა უნდა, წინამდებარე შემთხვევაში, ნუ ეს აბსურდია, სასაცილო ეს არ არის. ამიტომაც მე ვერ დავასახელებდი ვერცელ საწარმოს, სადაც ეს ყველაფერი არსებობს გარდა კომპანია ბრეტისა. რაც შეეხება პატარა საწარმოები არსებობს ალბათ. არა, იქ არ არის კონტროლის მექანიზმი ლაბორატორიული შემოწმება. რა თქმა უნდა, ახლა როგორ ფიქრობთ თქვენ 38 პარამეტრი შეძლეთ ლაბორატორიის გარეშე? რამდენი ჩამოვთვალოთ თქო წინა სანამ რეკლამაზე გავიდოდი თქვით, რამდენიმე პარამეტრი რომ ჩამოვთვალოთ? ეს არის ანტიბიოტიკების 4 ჯგუფი. მე არ მახსოვს, თითოეულში არის 8-10 დასახელება. ეს არის პესტიციდები, რომელიც სოფლიოში ცნობილი არის 1000-მდე. ბულტი ტესტი მაგალითად იკვლევს 50-ს, მაგალითად სოფლის მეურნეობის სამინისტრო იკვლევს ბევრად ნაკლებს, იკვლევს. აქ საუბარი არის წყლის მასიურ წილზე, აქ საუბარი არის გიდროქსიმეთილ ფურფუროზე, აქ საუბარი არის მძიმე მეტალებზე, სადაც არის მთელი ჯგუფი. აი ის მოდით ახლა ჩემთვის, ახლა მე ფიზიოლოგი ვარ და ყველა ვერაფერი ვერ გავიგე, რაც ჩამოთვალე და მე ალბათ სპეციალისტი არ არის ასე გაცნობიერებული და მოდით მეტალები მეცნო, ასე ვთქვათ. ჩემო და ტყვის შემადგენლობაზე რას ვამბობთ? Ну, როდესაც დღეს საქართველოს ტერიტორია, ქვეყნის ტერიტორია, ასე თქვა, წარმოადგენს საფრთხეს, ჩვენ უკვე ხედავთ, რომ ხშირად არის საუბარი ტელევიზიის მეშვეობით, ალბათ რადიოს მეშვეობითაც, როდესაც უკვე სისხლში ბავშვებში აღმოჩენილი არის ტყვის შემცველობის, ასე თქვა, რაოდენობა აჭარბებს ნორმებს, ეს მიუთითებს იმაზე, რომ ასე ვთქვათ, ეკოლოგია არის ცუდი. და ზოგადად მეფუტკრებს ჩვენ ვაძლევთ, ასე ვთქვათ, რეკომენდაციებს, აი 9 მოდულიდან ერთ-ერთი არის, ერთ-ერთი მოდული არის, როდესაც ასწავლიან როგორ შეარჩიოს ადგილი და როგორ მოაწყოს საფუტკრე მეურნეობა. ეს არის მოთხოვნები. აი ტრასაზე რო ჩამწკრივებულია ხოლმე ქვეყნის სახლები და იქვე თაფსოყიდენ, ამი არასდროს არ ყიდულობდი, არ ვენდობოდი ამ ტრასის პირა. არ მიყვარს ასე. სწორად აკეთებთ, მე არ მინდა ვიღაცას ასე ვთქვათ დაუწუნო, მე ვიტყვი მხოლოდ ერთ რამეს, რომ ეს დაუშვებელია. ეხლა იმის საქმეა გაყიდის და ვიღაცის საქმეა იყიდოს თუ არ იყიდოს. იმას სამწუხაროდ არ იცის, რომ უნდა არ შეიძლება რომ გაყიდოს ასეთი და იმ ყიდველებაც არ იცის, რომ არ შეიძლება იყიდოს ეს პროდუქტი. მაგრამ სახელმწიფო მხომ იცის, რომ მან რომ სკები უძულაგია და თაფლუაგი არ არის სწორი და დაუბრუნდეს ეს. არ არის სწორი, ზუსტად იმაზე არის საუბარი, რომ უნდა ისწავლებოდეს. დღეს ოფიციალურად მხოლოდ ჩვენი მეშვეობით მოხდა ამ მეფუტკრეობის სწავლება კოლეჯებში. სხვაგან სადისწავლება მე არ ვიცი. და არის ერთი ეს გილდია, სადაც ახლა ჩვენ ასე ვთქვათ ამას ვასწავლით. მე არ მინდა ხშირად თქვა ჩვენი დამსახურება, მაგრამ ეს ყველა მისის თელმა საქართველოს. მე ვამბობ ბატონო გიორგი, რომ ნამდვილად თქვენი დამსახურება, რომ არსებობს ხეს ქვეყანაში სახელმძღვანელო მეფუტკრეობის, აი პრაქტიკული სახელმძღვანელო, თუ შეიძლება ალბათ მეფუტკრები ყავდა და იგი თქვენ ქალბატონ ვენერას ახსენებს. დიახ, ქალბატონ ვენერას ეფაშუნი კიდევ ერთი წიგნი გამოსცა. კი, ერთი კი არა, ორი კიდევ, სადაც რომელი მიმართული არის, ასე ვთქვათ, კვალიფიკაციის ამაღლებაზე და ზოგადად ასე ვთქვათ, სოფლის მხედველობა ეზრდებათ ამ იმას. რაც შეეხება გზისპირა მონაკვეთებში ფუტკრის განთავსება, ეს მიუღებელია, ნუ როგორც მინიმუმ 10 კილომეტრის სიღრმეში უნდა იყოს. 10 კილომეტრის სიღრმეში უნდა იყოს ფუტკარი. დიახ, იქ უკვე ასე ვთქვათ, ალბათობა ალიან სირია და მე მინდა აღნიშნო, რომ შეიძლება გაგიკვირით, ან შესაძლებელია, ასე ვთქვათ, იცით, რომ ფუტკარი და მეფუტკრეობის პროდუქტი თაფლი წარმოადგენს ერთ-ერთ ბიო საშუალებას, როდესაც მისი გამოკვლევის შედეგად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბიოინდიკატორს წარმოადგენს. ვთქვათ, რომ ეს ადგილი არის უფთა. თუ თაფში თქვენ ვერ ნახეთ ტყვია,
თქვენ ვერ ნახეთ ანტიბიოტიკები, პესტიციდები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს არის ბუნებრივი, დიახ. ნაკონტროლებლები. დიახ, დიახ, ამიტომაც ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ მოსაზრება საქართველოს ეროვნული აკადემიის ერთ-ერთ პროფესორთან, ბატონ ციცკიშვილთან, მარათან, რომ ეს მეთოდი შესაძლებელია ჩვენ გამოვიყენოთ და ვთქვათ, რომ საქართველოსში აი ეს ტერიტორია ფუტკრისა და თაფლის კვლევის შედეგად მიღებულ ანალიზებით ვთქვათ, ეს სუფთა ადგილია თუ არა. ბატონო გიორგი, მოდი ჩვენ დავაანონსოთ, ისე ჩვენ არაერთხელ კიდევ შეგხვდებით თქვენ და ჩვენ რაღაცა ციკლი შეიძლება გავაკეთოთ, აი მომავალში დავიბავოთ ბატონი ეჯიბაძის თემაც, რომ ვისაუბროთ ამაზე ქალბატონი მე და მოვიწვიოთ მოკლედ თქვენი კოლეგა სპეციალისტები, რომლებიც თქვენ შემოიკრიბეთ. ჩვენ ძალიან ცოტა დრო დაგვჭირა გადაცემის დასასრულამდე, დავაანონსოთ ეს ამბავი და მოდით ახლა ცოტა ისე პოზიტიურ ნოტაზე, სულ პოზიტიურ არ გამომივა, იმიტომ რომ ამბობენ რომ თუ არ არის ფუტკარი სამყაროში, ამ დედამიწაზე, დედამიწაზე ცხოვრება წყდება. აი ამ დამტვერიანებიდან გამო ფუტკარი არის ერთ-ერთი ყველაზე დიასახლისია, დედამიწის დიასახლისია. მე მინდა თქვა, რომ საგანგაშო მდგომარეობა, საგანგაშო მდგომარეობა მთელ სოფლიოში, ამას აღნიშნავს გენერალური მდივანი აპიმონდის, ეს არის საერთაშორისო ორგანიზაცია მეფუტკრეობის. ფუტკარი ზოგადად ასე ვთქვა 1985 წლიდან მიდის კლებაში. დეფიციტი, მე მგონი, 5 წლის წინ იყო სადღაცას 1.3 მილიარდი. ოჯახი პოპულაციების და რა თქმა უნდა 80% ენტომოფილური მცენარების ახორციელებს ფუტკარი. ძალიან ცუდია ეს, მაგრამ მე ვიცი ერთი რაღაცა, რომ ფუტკარი მეპირადად ძალიან მიყვარს, რაღაც კაში როცა შემიშვენ ფუტკარი არ მკვენს. მოდით როცა ფუტკარი დაგაჯდებათ ხელზე, არა უგშიოთ, არ გაანერვიულოთ, არ დასტრესოთ და არაშაკვირველი არავითარ შემთხვევაში არ მოკლათ. ეს არის სამყაროს დიასახლისი, დედამიწის დიასახლისი და გისურვებთ თაფლივით ტკბილ კვირას და ბატონო გიორგი უღრმესი მადლობა სტუმრობისთვის, ჩვენ როგორც დავაანონსე არაერთხელ შევხვდებით ერთმანეთს. ძალიან მნიშვნელოვანია თემა, რომელსაც თქვენ უძღვებით. მადლობა. დღის არხის ეთერშია გადაცემა ყველი ღვინო და ანა მიქაძესთან ერთად.